და კვირის მთავარ თემებს უნდა შევეხოთ. კორონავირუსთან დაკავშირებით ამ დროის მონაცემებით საქართველოში ყველანაირი პანიკა უსაფუძვლა. სპეციალისტები დაბეჭდებით გვიმეორებენ, რომ ახალი ტიპის ვირუსის დადასტურებული შემთხვევა ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს. ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისთვის 2 ადამიანი სპეციალურ ბლოკშია მოთავსებული და მათზე მხოლოდ დაკვირვება მიმდინარეობს. ესენი არიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ჩინეთში იმყოფებოდნენ და საქართველოში დაბრუნების შემდეგ სავარაუდოდ ვირუსის სიმპტომები აღმოაჩნდათ. კიდევ ერთხელ ჯერჯერობით ეს ვირუსი კორონავირუსს არ უკავშირდება. ბიოლოგიური მასალა ნიდერლანდებშია გადაგზავნილი და პასუხს 2-3 დღეს შეელიან. პარალელურად გრძელდება უხანიდან საქართველოს მოქალაქეების ევაკუაცია. რაც შეეხება ზოგად სურათს, ამ დროისთვის ვირუსით ინფეცირების შემთხვევები მსოფლიოს 27 ქვეყანაშია. გარდაცვლილია 259 ადამიანი. მიუხედავად იმისა, რომ ინფიცირების შემთხვევები უკვე თითქმის 12,000 აღწევს, კორონავირუსისგან ამ ეტაპზე სრულად 200-ზე მეტი ადამიანი განიკურნა. ლევან მურჩიაშვილი ვრცლად გვიამბობს ამ თემაზე. ქალაქ ვუჰანიდან ანკარას მიმართულებით საქართველოსა და თურქეთის მოქალაქეები პეკინის დროით დაახლოებით დილის 6 საათზე გაემგზავრნენ. ეპიდემიის ეპიცენტრიდან ჩვენი 3 თანამოქალაქის ევაკუაცია თურქული მხარის დახმარებით განხორციელდა. ისინი საკარანტინო პერიოდს თურქეთში გაივლიან და მხოლოდ ამის შემდეგ დაბრუნდებიან სამშობლოში. ჰუბეის რეგიონის დედაქალაქში ამ დრომდე საქართველოს 4 მოქალაქე რჩება, რომელთაგან 2-ის ევაკუაციაც დღეს გვიანღამით საფრანგეთის მიმართულებით იგეგმება. 3 ჩვენი მოქალაქე ევაკუირებულია ქალაქ უხანიდან, დარჩენილია 4 თანამემამულე. აქედან ერთმა ვიცით, რომ განაცხადა უარი ევაკუაციაზე. 2 მოქალაქე თანახმა ევაკუაციაზე და დღეს გვეგმავთ ამ 2 მოქალაქის ევაკუაციასაც გვიან ღამეს. საქართველოს პირველი დიპლომატი თურქეთს საქართველოს მოქალაქეების ევაკუაციაში დახმარებისთვის მადლობას უხდის და აღნიშნავს, რომ ეს კიდევ ერთხელ ნათლად ადასტურებს იმას, რომ ორ ქვეყანას შორის მჭიდრო პარტნიორობა და სოლიდარობა არსებობს. ამის შესახებ განცხადება დავით ზალკალიანმა ტვიტერზე გაავრცელა. მინდა მადლობა გადავუხადოთ თურქეთს უჰანიდან საქართველოს მოქალაქეების ევაკუაციისთვის დანიშნული რეისისთვის. მხარდაჭერის ასეთი გამოხატვა კიდევ ერთხელ ადასტურებს მჭიდრო პარტნიორობასა და სოლიდარობას ორ ქვეყანას შორის. კორონავირუსის ეპიდემიის აფეთქებასთან დაკავშირებით გსურს ჩინეთმა იცოდეს, რომ საქართველო მის გვერდზე დგას და გააგრძელებს მასთან თანამშრომლობას იმისთვის, რომ შეჩერდეს სასიკვდილო ვირუსის გავრცელება. საქართველოში კორონავირუსის გავრცელების კუთხით პანიკის საფუძველი არ არსებობს. საქართველო ვირუსის გავრცელების რუკაზე ამ დრომდე მწვანე ზონაში რჩება, რაც მინიმალურ რისკს ნიშნავს. მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდებენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებიც. ამირან გამყრელიძე არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა ვირუსის შესახებ დეზინფორმაციის გავრცელება მერკანტილურ ინტერესებსაც უკავშირდებოდეს. თესავთ პანიკას მოსახლეობაში. მე არ გამორიცხავ იქ გარკვეულ მერკანტილურ ინტერესებს. არ შეიძლება ხალხის ამ ფაქის გზნობებზე თამაში განსაკუთრებით ამ დროს ხას უსვამთ. როდესაც ისედაც არის მღელვარება მოსახლეობაში, ისედაც არის გარკვეული განწყობა. ადამიანი, რომელსაც ასე ვთქვათ, ნერვული სტრესი აქვს, იმას ყველა ინფექცია ადვილად ერევა. ამიტომ პირველ რიგში ძალიან ვთხოვ ყველას ნერვები დაიწვაროს და ყველაფერი რაც საჭიროა ინფორმაცია ჩვენგან ზუსტი ყოველთვის გექნებათ. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილება გამოჯანმრთელების შემდეგ უკვე დატოვეს ჩინეთის მოქალაქეებმა, რომლებსაც H1N1 ტიპის ვირუსი დაუდასტურდათ. სამედიცინო დაწესებულებაში მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ ახლა 24 წლის მამაკაცი და 32 წლის ქალი რჩებიან. ორივე საქართველოს მოქალაქეა. მათი ანალიზების პასუხი სამშაბათს გახდება ცნობილი. 2 პაციენტი ამ ეტაპზე განაგრძობს ჩვენთან მეთვალყურეობას. ამათთან ჩატარებული კლინიკურ-ლაბორატორიული გამოკვლევებით გამორიცხა პნევმონია, განაგრძობენ მეთვალყურეობას, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან ჩატარებული კვლევებით ყველა შესაძლო პათოგენი გამოირიცხა და აქედან გამომდინარე საჭიროებს კვლევის გაგრძელებას, რომლის საბოლოო პასუხს დაახლოებით 2-3 დღე ჭირდება. კორონავირუსით სულ 12,000-მდე ადამიანია ინფიცირებული. ახალი ტიპის ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა არ არსებობს, თუმცა სიმპტომური მკურნალობის შედეგად ვირუსისგან უკვე 300-მდე ადამიანი სრულად განიკურნა. ამ თემას სტუმართან ერთად განვავრცოთ ინფექციური საავადმყოფოს გენერალური დირექტორი თენგიზ ცერცვაძე მოგაწვდის ახლა ბოლო ინფორმაციას. მოგესალმებით ბატონო თენგიზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მოვისმინეთ დღეს არაერთი განცხადება, რომ პანიკის არანაირი საფუძველი არ არსებობს, მაგრამ თქვენთვისაც არ იქნება სიახლე თუ გეტყვით, რომ მოსახლეობის რაღაც ნაწილი მაინც შფოთავს და აქვს ეჭვები იმ მოქალაქეებთან დაკავშირებით, რომლებიც ინფექციური საავადმყოფოს ბლოკში იმყოფებიან, რომ არსებობს გარკვეული
გარკვეულწილად ესე ვთქვათ ვარაუდი, რომ მათ უდასტურდებათ კორონავირუსი. მოდით ამ ეტაპზე რა გვაქვს ხელთ მივაწოდოთ მაყურებელს პირველადი ინფორმაცია და შემდეგ უკვე განვავრცოთ რისთვის არის ჯანდაცვის სისტემაზე ზოგადად ამ ვირუსზე წროვისა. დავიწყებ აი ესეთ ისე ზოგადი პასუხით, რომ პანიკის არავითარი საფუძველი არ არსებობს. პანიკა არ არის საჭირო. საჭიროა სიფხიზლე ყურადღების გამოჩენა. მეტი ამაზე მეტი ჯერ არა. ეხლა რა გვაქვს? საერთო მდგომარეობის შესახებ სოფლიოში იცით, ტელემაყურებლებმა ჩვენზე კარგად იციან. ის ზომებიც რაც საქართველოში ჯანდაცვის სამინისტრო და სხვა სამსახურები იღებენ, რომელიც ძალიან ეფექტურია და მე კარგად ვისწრებ სხვა ქვეყნების შესაბამის სამსახურის მოქმედებებს, ერთ-ერთი საუკეთესოა. ჯანდაცვის სამინისტროს და დაავადებათა კონტროლის ცენტრის და სხვების ღონისძიებები. მე მოგახსენებთ თუ რა სიტუაციაა ჩვენთან ინფექციური პათოლოგიის ცენტრში და იქ მოთავსებული პიროვნებების შესახებ. სულ დღემდე, მას შემდეგ რაც ეს საკითხი აქტუალური გახდა, შემოსულია 5 პიროვნება აი ამ კორონავირუსით ახალ ინფექციაზე ეჭვით. როგორც შესაძლო შემთხვევა. რა არის შესაძლო შემთხვევა? შესაძლო შემთხვევა თითქოს საერთაშორისო დეფინიციით შემთხვევა, როდესაც პაციენტს აქვს მწვავე რესპირაციული ინფექცია, ტემპერატურის მატება 38-ზე ზევით, ყველა და ის იმყოფებოდა ჩინეთში. უპირველეს ყოვლისა ხუბეის პროვინციაში, უხანში, მაგრამ მაინც განმარცოდა თქვა ზოგადად ჩინეთში. ან ბოლო 14 დღის მანძილზე იმყოფებოდა მჭიდრო კონტაქტში დაავადებულ ან სავარაუდოდ დაავადებულ პირთან. სულ ჩვენთან შემოვიდა ასეთი 5 ადამიანი. 2 ჩინელი ბავშვი, 6 წლის ტყუპი დები, რომლებიც ჩინურ დელეგაციასთან ერთად, ჩინურ ჯგუფთან ერთად, ხაკაციან ჯგუფთან ერთად იყვნენ ყაზმეხში. როგორც ტურისტები იყვნენ შემოსული. არასწორი ინფორმაცია ვრცელდება, რომ 9 ჩინელი შემოიყვანეს ჩვენთან კლინიკაში. არ არის სწორი კატეგორიულად. ჩვენთან შემოიყვანეს მხოლოდ 2 ბავშვი, ვისაც ტემპერატურის აწევა ჰქონდათ. დანარჩენი 7 მათ არაფერი არ ჰქონდათ და ისინი ჩვეულებრივად იმყოფებიან ბინაზე გარკვეული მეთვალყურეობის ქვეშ. ამ 2 ბავშვს, 6 წლის ბავშვებს მაშინვე ჩაუტარდათ გამოკვლევები, რენტგენოლოგიური გამოკვლევებით. მათ არ აღმოაჩნდათ ფილტვების ანთება, პნევმონია, რაც ძირითადი მთავარი ნიშანია ერთ-ერთი ამ კორონავირუსის ახალი ინფექციის, თუმცა ეს არ არის სავალდებულო ნიშანი, შეიძლება პნევმონიის გარეშეც იყოს ეს ინფექცია. მათ პნევმონია არ აღმოაჩნდათ და რაც მთავარია, ხახიდან აღებული მასალის ვირუსოლოგიური კვლევით მათ აღმოაჩნდათ ატიპის გრიპის ვირუსი. ანუ მათ ცალსახად ჰქონდათ აქვთ გრიპი. მათთან მოიხსნა მთლიანად ყველანაირი ეჭვი კორონავირუსით ინფექციაზე. ეს ბავშვები უკვე მესამე დღეა და უკეთ არიან და დღეს ისინი ითხოვდნენ გაწერას და შეიძლება ეხლა უკვე გაწერილებიც არიან. ანუ მათ დღეს აღარ აქვს მაღალი ტემპერატურა. აღარ აქვს მაღალი ტემპერატურა, ჩაუტარდათ შესაბამისი მკურნალობა, რაც უტარდება ჩვეულებრივ გრიპით ავადმყოფებს და ისინი უკვე აი ამ საეჭვო ზონიდან გამოსული არიან. ბატონ თენგიზ, აი ამ 2 ბავშვთან დაკავშირებით ჩვენ არ გვაქვს კორონავირუსის აღნიშნული სპეციალური შტამი, ხო, რომ გამოვიკვლიოთ. დიახ, არა გვაქვს, საქართველოს ჯერჯერობით ეს არ არის. თქვენ თქვით ასევე, რომ მხოლოდ პნევმონია არ არის ამის დამახასიათებელი. რადგანაც ამ ბავშვებს არ აღმოაჩნდათ პნევმონია, მაგრამ ჰქონდათ მაღალი ტემპერატურა, რატო გამოვრიცხეთ, რომ შეიძლება პნევმონია რომ მათ აღმოაჩნდათ გრიპის ანუ გრიპის შემთხვევაში არ შეიძლება იყოს კორონავირუსი. თეორიულად ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ასეთი ძალიან რაღაც დიდი იშვიათობით, რაც 0.01% შემთხვევაში შეიძლება იყოს, ამით ვერ ვიხევზღვანელებთ. ესე იგი, როდესაც აქვს მწვავე რესპირაციული ინფექცია და სახეზია მისი გამომწვევი გრიპი, თანაც დადგინდა რა გრიპი, H1N1 გრიპი, რომელიც იწვევს ზუსტად ამ კლინიკას, რომელიც ამ ბავშვებს ჰქონდათ, ну, რაღაცა უნდა ვიფიქროთ ახლა. ძალიან იშვიათია იმის ალბათობა, რომ ეს ბავშვი ინფიცირებული იყო ერთდროულად 2-ვე ვირუსით. ასე რომ თინდამე თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ რეალურად ძალიან იშვიათად ხდება და თან გრიპს და ამ ახალი კორონავირუსის ინფექციას მართალია გავს ძალიან კლინიკა ერთმანეთს, მაგრამ რაღაც ნიუანსებით მაინც განსხვავდება და ამ ბავშვებს ტიპიური გრიპი ჰქონდათ. ასე რომ ამაზე ნუ ვილაპარაკებთ, ბავშვებს ჰქონდათ გრიპი, არა კორონავირუსის ინფექცია. ახლა შეეხება დანარჩენებს. დანარჩენებიდან ერთი იყო 24 წლის ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც მუშაობდა ჩინეთში, მაგრამ არა ხუბეის პროვინციაში, არა უხანში
და ჩამოვიდა ისიც 3 დღის წინ საქართველოში, ქონდა ყელის ტკივილი, მაღალი ტემპერატურა და მოვიდა ჩვენთან, მომართა ჩვენ კლინიკას. ამ პაციენტთან ჩატარდა ასე გამოკვლევა, მას პნევმონია არ აღმოაჩნდა. მეორე დღესვე მისი ტემპერატურის ნორმალიზება მოხდა, ის აბსოლუტურად კარგად ზრდობდა თავს, არანაირი ლაბორატორიული გადახრა მას არ ჰქონდა და ის გაეწერა უკვე ბინაზე, ოღონდ იმყოფება მეთვალყურეობის ქვეშ და მისი მასალა, მისი ხახიდან აღებული მასალა გერმანიაში გაგზავნილია მაინც ყოველი შემთხვევისთვის, მაგრამ იმდენად არ გავდა ეს კლინიკურად კორონავირუსის ინფექციას და უკვე ეს პიროვნება კარგად არის, რომ შესაძლებლად ჩაითვალა ის ყოფილიყო ბინაზე და იქ იყოს მეთვალყურეობის ქვეშ. შემდეგ ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც სწავლობდა ჩინეთში, აი ეს ყველაზე ესეთი შემთხვევა იყო, მეტ დაკვირვებას მოითხოვდა, იმიტომ რომ ეს ქალბატონი სხვებისგან განსხვავებით სწავლობდა სწორედ უხანში, სადაც არის ეპიცენტრი ამ ინფექციის. კი ბატონო. ამიტომ ბუნებრივია მას თავიდანვე განსაკუთრებული ყურადღებით ვექცეოდით, ესე იგი ჩაუტარდა რენტგენოლოგიური გამოკვლევა და პნევმონია არც მას არ აღმოაჩნდა, მაგრამ როგორც თქვენ ბრძანეთ და როგორც ვისაუბრეთ, პნევმონია არ არის აუცილებელი სიმპტომი ამ ინფექციისთვის, ის პნევმონიის გარეშე შეიძლება იყოს უბრალოდ მძიმე შემთხვევებისთვის დამახასიათებელია პნევმონია. ამ ქალბატონს ტემპერატურა ახასიათებს? ბატონო? ტემპერატურა აქვს ამ ტემპერატურა ქალბატონს ქონდა. ეხლა აქვს, მაგრამ დაბალი 37 და 1-2. თავის დროზე ტემპერატურა ქონდა, ლაბორატორიული გამოკვლევებით რაიმე გადახრა არ დადგინდა, მაგრამ ეს ხალი რჩება ჩვენთან და მისი მასალა გაგზავნილია გერმანიაში ტესტირებისთვის, რამდენადაც ეს ქალბატონი მაინც ჩამოსულია ეპიცენტრიდან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ის ჩამოსულია უხანიდან, თუ ჩინეთის სხვა ქალაქებიდან, სადაც არის ინფექცია გავრცელებული, მაგრამ ძალიან იშვიათად, ესე იგი, მცირეა რაოდენობა, უხანში ბევრია. ამიტომ ეს ქალბატონი დღესაც იმყოფება მეთვალყურეობის ქვეშ, თუმცა უკვე არავითარი თქვა რაიმე კლინიკური გამოვლენა მას პრაქტიკულად არ აქვს, აქვს მცირე ტემპერატურის მომატება სუფებრილური 37.2 და დიდი ალბათობით მასაც არ აქვს ეს ვირუსი, მაგრამ საბოლოო შედეგი დაიდება დაახლოებით 2-3 დღის შემდეგ, სამშაბათისთვის დაახლოებით. ეს მესამე პაციენტი. მეოთხე პაციენტი და მეხუთე, რომელიც გუშინ წუხელის შემოვიდა ჩვენთან, ის სხვათა შორის თავისი ჩინეთიდან ჩამოსული ახალგაზრდა მამაკაცი 26 წლის საქართველოს მოქალაქე და ის თავისით მოვიდა ჩვენთან, კითხულობს, იცის სიტუაციას ფლობს და აღენიშნა ტემპერატურა 38 არა, 37 და 8. ამიტომ დეტექტორმა აეროპორტში არ დააფიქსირა ის როგორც შესაძლო ინფიცირებული, როგორც საეჭვო. ის აფიქსირებს მხოლოდ 38-ზე ზევით ტემპერატურას. ამას უნდა 37 და 8. თავისით მოვიდა ამიტომ. ანუ საყურადღებო არის ტემპერატურა, რომელიც 38-ს მაღლაა? დიახ, აქ მეტია ალბათობა, მაგრამ ისე შეიძლება 38-ზე დაკლებიც იყოს და მაინც იყოს, მაგრამ იცით, საერთაშორისო პრაქტიკა ესეთია და ჯანმოს რეკომენდაციები, რომ რაღაცით უნდა იხელსუყადელო, იცით, რაღაც კრიტერიუმები უნდა აიღო. რაღაც ზღვარი უნდა აიღო და ეს ამ ზღვრად აღებულია 38. ამას ჰქონდა 37 და 8, მაგრამ თავისით მოვიდა ჩვენთან. ჩაუტარდა ამასაც ყველანაირი გამოკვლევები, აქვს ბრონქიტი, პნევმონია არ აქვს და იმყოფება ამჟამად ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ და მკურნალობის ქვეშ, ამ ბრონხის მკურნალობს, დიდი ალბათობით მასაც არ ექნება ამ ვირუსით ინფექცია, ასე რომ ჯერჯერობით სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, იმიტომ რომ აქ-იქ გაისმის სწორები, რომ შესაძლოა მალავენ, შესაძლოა არის პაციენტები და არ აცხადებენ გამორიცხულია. საერთოდ ბოლო პერიოდში ჩვენ ასეთი პრაქტიკა არც ერთი ინფექციების და არც ერთი ეპიდემია, გაცილებით უფრო საშიში ინფექციური დაავადებები იყო ვიდრე კორონავირუსის ინფექცია, გაცილებით უფრო მაღალი ლეტალობით და მეტი გადამდებობით და არასოდეს არაფერი არ დაგვიმოვალს. მოსახლეობას ყოველთვის ვაწოდებთ აბსოლუტურად ობიექტურ გამჭვირვალე ინფორმაციას. ამიტომ მოგახსენებთ, რომ დღეს არც ერთი პაციენტი საქართველოში ჯერ არ დაფიქსირებულა ახალი კორონავირუსით, ხოლო რჩება დაკვირვების ქვეშ
ორი მოქალაქე. ორი პაციენტი მხოლოდ. ბატონ თენგიზ, თქვენ თქვით რომ გაცილებით, ასე ვთქვათ, მეტი გამოწვევა ქონია ჯანდაცვის სისტემას მაღალი ლეტალობით, მაგრამ ეს ვირუსი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ძალიან საყურადღებო და საგანგაშოდ გამოაცხადა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თქვენ თქვით რომ ჯანდაცვის სისტემა მზად არის თუ ღმერთმა დაგვიფაროს მსგავსი გამოწვევა ჩვენს წინაშეც დადგება. აი, შეგიძლიათ გითხრათ, რაში გამოიხატება ეს მზადყოფნა? ორი ნაწილით, ერთი კლინიკურით, ესე იგი, ჩვენთან რო პაციენტს მოიყვანებენ რითი ვარდსად, ეს არის ბოქსირებული განყოფილება, სრულფასოვანი ბოქსირებული განყოფილება, ჩვენ გვაქვს 20 ბოქსირებული, არა ბოქსირებული პალატა, რომელიც ზოგიერთ სხვა საავადმყოფოსაც არამედ ბოქსი, ნამდვილი ბოქსი. მათგან 13 არის უმაღლესი უსაფრთხოების ბოქსი. იგულისხმება, მას აქვს ორი შესასვლელი იზოლირებული გარედან და შიგნიდან. ესე იგი, ეზოდან აქვს შესასვლელი ისე რომ არ ხვდები დერეფანში და არავისთან კონტაქტში არ შეიხარ და დერეფნიდან. იქ მოთავსებული პაციენტი აბსოლუტურად იზოლირებულია გარემოდან. ჩვენ გვაქვს ასეთი 13 ბოქსი, რაც ცოტა არ არის, ბევრია და გვაქვს კიდევ 8 ბოქსი, ეგრეთ წოდებული ნახევარ ბოქსი, რომელსაც ესეთი ორი შესასვლელი არ აქვს. ანუ გვაქვს ძალიან კარგად მოწყობილი განყოფილება, გვაქვს კარგი ეკიპირება, ექიმობის, ანუ ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, გვაქვს ყველანაირი მედიკამენტი და რაც მთავარია, გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება განსაკუთრებით საშიში ინფექციების მართვის. ყოველთვის მინდა გითხრათ, ყოველგვარი ყალბით თავდაბლობის გარეშე, რომ ყველა წინა სხვა ეპიდემიების დროს და მაგალითად იგივე ღორის გრიპის ეპიდემიის დროს ან არსებობს ესეთი განსაკუთრებით საშიში ინფექცია, პნევმოკოკოს ცხელება და სხვა, ყველა ინფექციის დროს საქართველოს ჰქონდა ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ან დაბალი სიკვდილობის მაჩვენებელი. აი ეს გვაფიქრებინებს, რომ ჩვენ მზად ვართ. რაც შეეხება სხვა მზადყოფას, ესე იგი, ქვეყნის მზადყოფას, ჯანდაცვის უსაფრთხოების ზომებსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში. დიახ, ესე იგი, ანუ ის ზომები, რომელიც არ არის კლინიკაზე დამოკიდებული და დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ჯანდაცვის სამინისტროს და არამატრო ჯანდაცვის სასაზღვრო სამსახურის, შემოსავლების სამსახურის, აეროპორტის სამსახურის პრეროგატივაა. იქაც მე ესე ჩახედული არა ვარ, მაგრამ ვიცი რომ იქაც არის სრული მზადყოფა. თქვენ გინახავთ ალბათ რომ აეროპორტში დგანან შესაბამისად ეკიპირებული ადამიანები, უზომავენ ტემპერატურას სპეციალური არაკონტაქტური დეტექტორით, მიღებული აქვთ ყველა ინსტრუქცია, ყველას ურიგებენ ესეთ ფლაიერებს, ანუ სამახსოვროებს, ინფორმაციას, არის ცხელი ხაზი, ჩართულია ჩინეთის საკონსულო. მოკლედ, რისი გაკეთება შეიძლება და ყველაფერი შეიძლება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონ თენგიზ. იმედი გვაქვს რომ მომავალშიც კიდევ უფრო კარგი ინფორმაცია გექნებათ ჩვენთვის და მაყურებლისთვის. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის.